გამარჯობათ, მე ვარ თეზი და ეს არის ჩემი საშინაო სკოლა. მე ეხლა ჩავატარებ პატარა ექსპერიმენტს. გჭირდება თეფში, რომელიც მსგავსია ჯამის, სანთელი განთებული, ჭიქა შუშის და სანთელზე მაღალი რო იყოს და ესე წყლით ჭიქა. ახლა მე დავასხავ წყალს თეფშზე. და ეხლა ავიღებ სანთელს და დავდებ თეფშის ცენტრში. ჩვენი ექსპერიმენტი მზადაა, მაგრამ ერთი რაღაც აკლია, რომ დავახუროთ ზედ შუშის მაღალი ჭიქა. როცა დავახუროთ, დაინახავთ, რომ წყალი იწევს ამ ჭიქაში და ცეცხლი უფრო ქვრება. ცეცხლი იმიტომ ჩაქვრა, რომ უჰაერობაში ვერ ძლებს, მაგრამ წყალი იმიტომ შევიდა, რომ ჩვენ ხომ გარედან გვაქვს ჰაერი და შიგნიდანაც ვსუნთქავთ. ამიტომაც ვერ გაძლო უჰაეროდ და შესრუტა სცადა, მაგრამ ჰაერის მაგივრად შეისრუტა წყალი. მადლობთ ყურებისთვის.